გამარჯობა კიდევ. კიდევ ერთხელ, კიდევ ერთხელ გამარჯობა. დღეს ჩემს ბრეი იქნება ძალიან კარგი მასაგანელი ანიმეს. ვიცი, ვიც ვიცნობთ ჩემ მეგობარი. ვიცით მისი შესაძლებლობებიც ვიცით ჩემო კარგო. ე ბატონო. დავიწყოთ. მოკლედ ანის რო უთხარი რომ მეთქი ქალები და კაცებია მეთქი თემა თქო. შენ მასწავლი კაცებსო? ხოდა მე კიდე პრეტენზია მაქვს იმაზე რომ ქალებს ვერავინ ვერ მასწავლის. ამიტომ დღევანდელ სკეჩში კაცებს ითამაშებს ანი, ქალებს ითამაშებ მე. კიდევ ერთ ეს წინა სიტყვაობა ქართველებს ძალიან უცნაური შებმის მეთოდები გვაქვს. ნახოთ პირველი სიტუაცია ტაქსიში. ხუთალარად გამიყვანთ მარკეტილში. დაჭიგენა წოლე დაჭიგი დაჭიგი. ხუეთი შეიკარი რა გენა წოლე რა. აი მგაციეთ ხელი უკაცრავად რა თუ შეიძლება რა. თქვენ ლიზის პაზე თუ ხართ ნამყოფი? არ ვარ. და კუს პაზე გენა წოლე? არც კუს პაზე არ ვარ ნამყოფი. და თბილისის ზღვაზე? არა. აბა კარგად დაფიქრდი თბილისის ზღვაზე იქნებ ძნა. კარგი თბილისის ზღვაზე ვარ ნამყოფი. ხო და თბილისის ზღვაზე ვარ იმ დღეს ასული და? მე ჩამიჭდა გოგო. ხო და კაბა არ ეცვა რა. არა თუ კაბა ეცვა, ოც ერთ წუთი ეცვა. დეცვა თუ არ ეცვა ბაბა ბოლო. გია! ბიჭო ის როგორ იყო კაბა ეცვა თუ არ ეცვა? აო, ეცვა გენა წოლე ეცვა. შემიძლია რა. თხილათ იარეთ თუ შეიძლება რა. გენა წოლე იცით რა? ხალე მიყურეთ. ნელა, რა თუ შეიძლება ძალიან გთხოვ. ნელა რა ძალიან გთხოვ, ნელა იარე. შემოწიე ფეხები ძალიან გთხოვ, დაბძანდი რა. რა საკეთებს? მოხურეთ კარები, რა საკეთებთ? როგორ შეიძლება? მოვედით. ამიჩერეთ, აქ და გამომართვიეთ. იცით რა მაინტერესებს თქვენ რა ქვიათ? დროზმარი. მომისმინე მარიამ. გისმენ. თქვენ დედა ცოცხალი ყავთ? დიახ, ცოცხალი მყავს. мама мама схвата შორის თქვენ წარმოიდგინეთ ბებია ბაბუა ბებიაც და ბაბუაც რა გნებავთ ბიზა არა ბიზა დამეღუპაში რა მითხარი გაჩერდით რა თუ შეიძლება რა გამომართვით ეს ფული და კარგად ბზანდებით არ მინდა გაჩერდი ფული გამომართვით რა უშა შემი კარგად ბზანდებოდეთ ბიჭო კია კალი ჩამიჭდა. ესე იგი ფული არა მაქო და მაგარი ისტორია მაქვს სად დახვდე მითხარი მოდივარ. ნახოთ შემდეგ ესეთი ხშირად ისაც ხდება ხოლმე რომ პირიქით გოგუები აბამენ ხოლმე ბიჭებს. ნახოთ სიტუაცია ესეთი ბარში რა კლუბში. გამარჯობა. ზარა ბაბუ. გამარჯობა. მე მგონი გუკას დაბადების დღეზე შევხვდით ერთმანეს თუ არ ვცდები? აა მე ხო სულ ვცდები პრინციპში. ხო, მომისმინე ერთი წუთი. დედა შენს სიძი არ უნდა, თამას მე მეუნებიან ხო? мама შენს რძალი არ უნდა. ხო, მანა რამხელა ხარ, ეხა რა აღარა ამხელა. ამხელა აღა უნდა მოგხვდეს ხელში ცოტა რაღა აიყო რა. აუბედურება. შეიძლება? მომის, ეხა რატო მოვედი რა შენთან რა? ესე სულ ბიჭები იჩენენ ხოლმე ინიციატივას და სულ ბიჭები რაღაცა მოდიან და დავწყვიტე რომ ეს ესე გამომეჩინა ინიციატივა და პირველი მე მოვსულიყავი რა. მე ძალიან სულელი გოგო ვარ, ძმისულს ვიცა იმენა დებილი ვარ. და ძმა ცოცხალი მყავს და ძმისულს ვიცა სულელი ვარ რა. ხოდა. სულელი გოგო ვარ რა და გადავწყვიტე რომ ესე მე მოვსულიყავი რა. აუ ეს რა მე ესი მომივიდა ბრო. რა მოგივიდა ბაბუ? мама чем мамцера но ჩვენი მეზობელი მოკვდა და ზაღლი მიაკვდა სულშიო და გადაიდეს ჩემი ზაღლი პროსტა შეიძლება აუ ეჭა გაცნავად ის კარგი როგორ შეიძლება რა ნათია გაგ დღია და შეიკალით რა ნათია ნათია მაღაზია მაგ უთანს გეტყვი ხა ნათია გაგია მერა არა ესე გარგევასები ხო და არ მოგწონა ხო აი არაფერი არ აი აი ხო და აი პროსტა აზრზე ხარ სად მარხია ჩი ხვახვას თავი საყვარელი თავი მარხია სადღაც სისულელი აზე ხარ შემილია პროსტა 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 ასაკეთ მოდი ში ხმა მაღლა ფიქრობდი პროსტა აპატიერა მოკლედ ხა შემსიო ჩემი ხარ დედას ფიცა ვარ სიო დაკერილი ხარ არ მაინტერესებს არა მე ხა მე გავალე და შენ გამომყვები უეჭებელი ვიც. არა ბაბუ ბოდიში ხგენაცვალე. რა არა სკეჩი მორჩა და მე რო გავალ შენ უნდა გამომყვე ყველა ვარიანტში.
მადლობა. რა ვთქვათ, იცი რა არის, მე წინა გამოსვლას ჯობდა. Monologs. Monologs, ია. Monologs. არაჩოლებრ თამაშობთ. თქვენი სახელი არ ვიცი, მაგ ანი. ანი. არაჩოლებრ თამაშობთ. მე უფრო იცი რა არის, ეს სიტუაციები შეიძლება და მე ბევრნაირად დაგეჭრათ და მოკლე-მოკლეები ბევრი ყოფილიყო 3-4-5 ხუმრობიანი და ბევრნაირი ტიპაჟი გამოგეყენებინათ, იმიტომ რომ კონდათ საშუალება. რა შეიძლება ნომერს ხუმრობები კარგი კონდათ, კონდათ სუსტი და ისეთი, რომელსაც ვერ დავარქვენ კარგ ხუმრობას. საერთო ჯამში ნორმალური გამოსვლა იყო ეს. ბატონო, მადლობა. სხვათაშორის მიშა მინდა გითხრა, რომ ანის ჩვენ გადავეცით ერთხელ მანსანკანის საუკეთესო მსახიობის ტიტული, ხო, ესე იყო, ხო? ესე იგი არგესო, საუკეთესო მოთამაშე. ძალიან ესე იგი არგეპირფერებით დარწმული თამაში. ხო, უბრალოდ ერთი შეცდომა იყო, რომ რადგან გაროლები ქონდათ გაცვლილი, უკეთესად თამაშობდა ანი თავის როლს კაც ვიდრე შენ გოგოს, რატომღაც, არ ვიცი რატომ მოხდა ესე. წინამ შემთხვევაში მაშინ ჯობდა თქვენი როლები ქონდათ ჩოლებრივად. ის ეს საქველვით. ხო, კი ბატონო, მაგრამ მე რაღაცა გული დამწდა, რომ უკეთესად უკეთესი იქნებოდა შენ გაგეკეთებინა ის, რასაც საკეთებ ხოლმე სხვადასხვა გმირებს და ბევრად მაგრად გამოდის, ვიდრე აქ. არ ვიცი რისი ბრალი იყო, შეიძლება სენტიმენტში წახვედი ისევ აქ რადგან მეც. ნუ არ ვიცი, ბევრი შეიძლება ფაქტორი იყო. დღეს რაღაც ხო, მე მგონი აჯობებდა ისევ, რომ ხალი ყოფილიყო ანი ისევ ჩოვლებრივად და შენ ყოფილიყავი კაცი და უფრო კარგი გამოვიდოდა. ხო, იმიტომ რომ რაღაცა მეც ანუ როგორც მოთხოვნა უფრო დიდი იყო, როცა აკეთებ ასეთ რაღაცას, მოთხოვნა დიდია მაყურებლისგან. ნუ ეს მოთხოვნა ვერ დაგმაყოფილდა ატოყა ჩემგან. ვერ იყო დაგმაყოფილებული. ანის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობ. მადლობ.